Parlamentme Eurosabços ekspertebtan ertat parol mosmenebtan daqavshirebuli kanon proekti ganixila, romelis Eurokavshirshi saeksperto dasqmis mosamzadeblad randomime tvisin gaigzavna. Vaqtan Kmaladze tkmit ekspertebis mier momzadebuli dasqmis didi natsili dadebitat shepasda. Eurosabços eksperti dges arasamtvarobo organizatsiebsats shexteba parlamentisa da aghmasrulobe khelisuflebashi kanondeblobis ganxilva kviris bolomde gagzeldeba. Ais qolaperi ikneba im dagvarat atsqobili im dagvarat unda aetsqos ro ერთი მხრივ დაბრკოლება არ შეექმნას კანონიერ მოსმენებს, როცა ეს აუცილებელია დანაშაულის გასახსნელად და მეორე მხრივ არ მოხდეს მოსმენა კანონის გარეშე და თუ მოხდა ის აუცილებლად ხეს ჩვენ ფარული მოსმენების საკითხი საერთაშორისო კონტექსში უნდა განვიხილოთ წესებისა და რეგულაციების შესაბამისად. ეს არის სფერო, რომელიც ინტენსიურად ვითარდება. ჩვენ ამას სნოუდენის პროცესს უწოდებთ, რომელიც ტექნოლოგიური საშუალების განვითარებას ეხება. ეს არის რეფორმის საფუძველი, რომელიც მოსმენებისა და მონაცემთა დაცვის სფეროში ტარდება.